მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. და ისევ ვისაუბრებთ ურთიერთობაზე, ორი ადამიანის ურთიერთობაზე. და კიდევ რაზე იცით? თქვენს სულიერ თავისუფლებაზე. როცა ადამიანი შეყვარებულია, ის თავისუფალი არ არის. ის არის ამ გზნობის ტყვეობაში. არა მარტო სიყვარულთან დაკავშირებით, საერთოდ, რასაც ვიყვარებთ, ჩვენ ვართ აი იმის წყვეობაში. ზოგს მაგალითად ალკოჰოლი უყვარს, ის ადამიანი არის ალკოჰოლის წყვეობაში, ალკოჰოლზეა დამოკიდებული. ზოგს ნარკოტიკი უყვარს და ნარკოტიკზეა დამოკიდებული. ზოგს რა და ზოგს რა, აბა თქვენ თვითონ დაფიქრდით, როცა რაღაცა ძალიან გიყვართ და როცა აფანატებთ და უშვათ, აი მაგალითად ზოგს შოკოლადი უყვარს და შოკოლადის გარეშე არ შეუძლია, ხო? არის თუ არა ეს დამოკიდებულება? ესე იგი, თქვენ არ ხართ თავისუფალი. თქვენ გმართავთ აი ეს კონკრეტული რაღაცა. კონკრეტული საკვები იქნება თუ პიროვნება იქნება თუ სასმელი იქნება თუ რაც იქნება სიტუაცია. არ აქვს მნიშვნელობა, თქვენ კარგავთ თავისუფლებას. თქვენ აღარ ხართ თავისუფალი. გესმით? თავისუფალი. როგორ გესმით თქვენ ეს სიტყვა, რომ ადამიანი ფლობს თავის თავს, ხო? უფალი ხართ თქვენი თავის. მაგრამ როცა რაღაცაზე ხართ დამოკიდებული, ესე იგი ის რაღაცა თქვენ გმართავთ. ანუ ის ახდენს თქვენს манипуლირებას, ხო გესმით? ამიტომ თქვენ ტყვეობაში ხართ, აი ტყვეობაში ხართ, თქვენ მის ტყვეობაში ხართ. აქედან გამომდინარე, თქვენ გაქვთ თავისუფლება დაკარგული. შეყვარებულებზე ვამბობ. რამდენადაც ეხლა უნდა გავშალოთ ჩვენ ორი ადამიანის ურთიერთობაზე. ტარო. დამჭირდება აქ ორი დასტა. ორი დასტა, ერთი და მეორე. ნახოთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ რამდენად ხართ თქვენ ტყვეობაში, ამ გზნობის ტყვეობაში, გაინტერესებთ? ნახოთ აბა. თქვენი კონკრეტული პიროვნება, როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში, ჩანაფიქრი. მისი ჩანაფიქრი. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? თქვენ ორივეს როგორ ხედავთ? ეს არის ძალიან ისეთი ნელა განვითარებადი სიტუაცია, ამ სიტუაციას მართავს ფინანსები, რომ არა ფინანსები, ეს არც მოხდებოდა, ეს თქვენი ურთიერთობა არ შედგებოდა. აბა შეხედეთ, ნახეთ. ხელში უჭირავს მონეტა და ეს ქალბატონი, ქალბატონია თუ ვინც არის, ეს ორივეს ქესისთვის არის. ორივეს ქესისთვის, არ გამოვყოფ მე ქალბატონი ბატონი და ასე შემდეგ, ორივესთვის. და თქვენ თვითონ მიხვდით ახლა ვიზედაც რეზონირდება. ადამიანი, რომელიც არის დაინტერესებული მხოლოდ ამითი, ფინანსებით და აი ეს ახალისებს, რომ იყოს ამ ურთიერთობაში. აბა შევხედოთ. შევხედოთ მამაკაცის პოზიცია ამ ურთიერთობაში როგორია. რას ფიქრობს მამაკაცი ამ ურთიერთობაში? რას ფიქრობს? მამაკაცი აქ ჩანს ერთგვარი მაგი, ნახეთ. მაგი, რომელიც, ну, რაღაცნაირად ძილობს, რაღაცა ბერკეტები, ტელეპათიურად, ექსტრასენსორულად, ყველას ხო, ყველას გავგაჩნია ჩვენ ტელეპათიური უნარები, ექსტრასენსორული უნარები. ნახეთ, აი თითქოს რაღაცას აპრაქტიკებს. ის ახდენს თქვენზე ზემოქმედებას სიტყვიერად, საქციელით, აი ასეთი საჩუქრებით თუნდაც, გაყარებთ თავს. ხვდებით, აი ნახეთ, ამოვიდა მამაკაცი როგორც მაგი. აბა შევხედოთ ახლა კიდევ. ეს არის ერთგვარი თამაში, ურთიერთობა. ეს არის თამაში. ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა. არ მოიაზრება ეს ურთიერთობა სერიოზულად, გესმით? აბა ნახოთ მისი გრძნობა ახლა, პარტნიორი. პარტნიორის გრძნობა. პარტნიორის გრძნობა ჩანს აქ ასეთნაირად. ამ ადამიანს აქვს ჩაფიქრებული რაღაც, თქვენს პარტნიორს აქვს ჩაფიქრებული რაღაცა მიზანი, ძნელად მისაღწევია ეს მიზანი, მინდა გითხრათ. ძნელად მისაღწევი, ნახეთ, მე მგონი ეს უკვე მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ხო? ნახეთ, თავისი გზა აქვს ამ პიროვნებას, შეიძლება აირჩიოს თავისი გზა. აბა ამ დროს თქვენ რა შვებით? თქვენ რას აკეთებთ? თქვენ გინდათ ეს ადამიანი?
თქვენ გინდათ ეს ადამიანი მასთან ურთიერთობა და აბავთ, ასე ვთქვათ, აბავთ ენერგეტიკული ძაფების ქსელში. ტელეპათიურად, სიტყვიერად, საჩუქრებით, манипуляციას ახდენთ მისას. ხო, კიდევ რა შეკითხვა შეიძლება იყოს? რა მოაქვს ამ ურთიერთობას ქალისთვის და რა მოაქვს ამ ურთიერთობას მამაკაცისთვის? რა მოაქვს ქალისთვის? ქალი დაბნეულია, როგორ მოიქცეს, არ იცის. იმიტომ რომ ის ხორობაში კიდევ არის ერთი არჩევანი, ნუ ერთი პიროვნება და იმ პიროვნებასა და თქვენ შორის აკეთებს რაღაც არჩევანს. ხედავთ, ორი არჩევანია. ტაროში ეს არის ხმლები, ხოლო აქ როგორც ყვავები ისე გამოსახა მხატვარმა. ორი არჩევანი, რომ ვერცერთზე ვერ გაუკეთებია ის საბოლოო გადაწყვეტილება. აბა ნახოთ, შეფედოთ. ხო, რაღაცა პერიოდი მისთვის ჩაკეტილია, ყველა გზა თქვენი პარტნიორი ქალისთვის. კიდევ ვამბობ, მე მამაკაცისთვის არ ვსაუბრობ, ქალბატონისთვის ვსაუბრობ. ქალბატონი ჩაკეტილია იქ, მისი მიზნები, მისი ზრახვები. ვერაფერს ვერ გააკეთებთ რაღაცა პერიოდი, იმიტომ რომ აი ეს ურთიერთობა უნდა დამთავრდეს, როცა დამთავრდება, სანამ იქნება. თუ გინდათ რომ რაღაცა ახალი დაიწყოს, ან თქვენ უნდა დაამთავროთ, ან თვითონ დამთავრდება. ნახოთ, როდის დამთავრდება და ნუ მაგალითად ორი თვე ავიღოთ. ორი თვე. ორი თვე ავიღოთ. ორ თვეში. ორ თვეში ნახოთ რა ხდება. ორ თვეში ქალბატონი აქ ჩანს, ცოტა არ იყოს განერვიულებული, ემოციური და არ იცის როგორ მოიქცეს. აბა შეხედეთ, მე არ ვიცი ვის ინფორმაცია ეხლა ეს, არ ვიცი ნამდვილად, არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაცაი კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია მოვიდა. აქ ჩანს ქალბატონი შებოჭილი, თითქოს მამაკაცი ახდენს მის манипуლირებას, მის მართვას, მართავს, აი მართავს, თავის ჭკუაზე მართავს. აი ამაზე იტყვი ხოლმე, რამ გამოგაცალა ჭკუაო. გესმით? აი ეს ქალი ისეთი, როგორ გითხრათ, ისეთი манипуლირების ქვეშ არის მამაკაცის მხრიდან, რომ მართლაც თითქოს გამოაცალა ჭკუა. აი ეს არ არის კარგი საქციელი მამაკაცის მხრიდან. ხო, ნუ რაღაცა ისეთი ინფორმაცია თითქოს პერსონალურად ვსაუბრობ ადამიანთან. მოდით ნახოთ რაღაცა ეს ურთიერთობა. მოდით თქვენ დაელოდეთ როგორ გადაწყდება და მე თქვენს ახალ ნუ ბედზე ვისაუბრებ, როგორი ბედი გელოდებათ. რა ბედი გელოდებათ თქვენ თუ გახვალთ ამ ურთიერთობიდან? ეს ურთიერთობა დასრულდება და დაიწყება რაღაცა ახალი თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ. ხო, კი ბატონო, ისევ ეს ძველი ურთიერთობა ჩანს და ახალი ურთიერთობა გამოჩნდა, ასეთი ძალიან კარგი, რომელიც ჩაანაცვლებს ამ ურთიერთობას. ძალიან ისე ბედნიერად იგრძნობთ თავს და ნახოთ, აბა შეხედოთ კიდევ. რამხელა სიხარული ჩანს თქვენი, აი თქვენ გიხარიათ ეს ყველაფერი, რომ ასე მოხდა, მოსაშორებელი მოშორდა, ასე ვთქვათ, თქვენ ჩანხართ განთავისუფლებული. აი ასე. კი ბატონო, ტუზი, ტუზი, ტუზი. ამოვიდა ტუზი ემოციური სისავსე, ბედნიერებით. დიდი ბედნიერება. დიდი ბედნიერება ამოვიდა თქვენთვის. დიდი სიხარული მომავლიდან. მომავლიდან. აბა კიდევ ამოვიღოთ აი ახლა წითელი ტაროსაგან. ნახოთ, წითელ ტაროს შევეკითხოთ. მომავლიდან დიდი ბედნიერება ჩანს თქვენთვის, ნახოთ. აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები, ცხრიანის კვერთხები და ოქროს გასაღები, ნახეთ. ახალი სიტუაცია, ახალი კარების წინაშე დადგებით და გასაღებით თქვენს ხელთ იქნება.
შეაღებთ ამ კარებს და აღმოჩნდებით ძალიან საინტერესო ადგილას. ვნახოთ ეს ადგილი როგორ ჩანს. Материалური კეთილდღეობის ადგილი, ძალიან მასტური, ძალიან ცნუნებების ადგილი იქნება. Და მინდა გაითვალისწინოთ, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ, თავში არ აგივარდეთ, იმიტომ რომ ძალიან გაგიმართლებთ. შეიძლება რა ვიცი, ჩეკბოტის მოგებაც კი იყოს, ნუ რაღაცა ძალიან დიდი სიხარული, მატერიალური კეთილდღეობა. Და ვნახოთ მომავალში როგორ იგრძნობთ თავს. Ძალიან ისეთი შორი მომავალი არ გვინდა, აი მაგალითად წლის ბოლოსთვის, თქვენი კმაყოფილება და თქვენი ბედნიერება როგორ ჩანს წლის ბოლოსთვის. Წლის ბოლოსთვის ეს არის. ხო, თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს და გიმზადებთ რაღაც დიდ ფუფუნებას ცხოვრებაში. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ფუფუნება სულაც არ არის საჭირო, იცით? ადამიანს ჰქონდეს ზომიერად და აი როგორ გითხრათ, ზომიერად და კმაყოფილი იყოს. ფუფუნებას მოყვება სტაგნაცია და ამიტომ ფუფუნება ერთგვარად საშიშიც არის და ამიტომ არ გისურვებთ. შეიძლება რაღაცა პერიოდი ძალიან ისეთ სიხარულის და ბედნიერების ეიფორიაში იყვნეთ, იყოთ და ადრენალინი და მთელი რაღაცა, ხო, მთელი ამბები. მაგრამ ფუფუნება მინდა გითხრათ, რომ სულზე უარყოფითად მოქმედებს, სულზე. ამიტომ ზომიერება ეს არის იდეალური. სამყაროს უყვარს ზომიერება, ოქროს შუალედი რო იტყვიან. აი აქ მიყურებს კიდევ, აი ესეც, ეს არგანი, ეს არის ნახეთ, ქალბატონებისთვის განსაკუთრებით. ქალბატონები გამარჯვებულები გამოვლენ აი ამ სიტუაციიდან. ესე იგი, წარსულის რაღაცა ურთიერთობაში ძალიან რომ არ გაგიმართლათ, მომავალში გიმართლებთ როგორც მატერიალურად, ასევე პირად საკითხებშიც. ეხლა აქ შეგვიძლია ჩვენ ამოვარჩიოთ ესეთი არკანები. აი ეს გასაღები აუცილებლად. გასაღები, რომელთაც თქვენ შეაღებთ კარებს ახალ გზაზე, ახალ სამყაროში, ბედნიერების სამყაროში. და აი ეს გელოდებათ თქვენ. შედგა ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ თავიდან ბოლომდე, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულებით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მოკლედ, ესე იგი, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.